რატომ არის კერძო და საჯარო სექტორს შორის დიალოგი მნიშვნელოვანი ამ საკითხთან დაკავშირებით ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა პოლიტიკური ნარკვევი გამოაქვეყნა. დოკუმენტის მიხედვით საქართველოში საჯარო პოლიტიკის შემუშავების პროცესში კერძო და სამოქალაქო ჩართულობის არც ისე ბევრი სამართლებრივი მექანიზმი არსებობს. არასამთავრობო ორგანიზაციაში მიაჩნიათ, რომ საკანონმდებლო ცვლილებაზე მუშაობის დაწყებამდე საჯარო დაწესებულება უნდა დაუკავშირდეს ყველა დაინტერესებულ მხარეს, გაუგზავნოს მათ დამხმარე დოკუმენტები და ისინი სამუშაო შეხვედრაზე მიიწვიოს. როგორც ორგანიზაციაში განმარტავენ, ნარკვევში ის რეკომენდაციებია მოცემული, რომელიც სექტორებს შორის კომუნიკაციას გააუმჯობესებს. ანუ მათ უკავშირდებ საჯარო სექტორის წარმომადგენლებს, კანონპროექტის ინიციატორებს ხშირ შემთხვევაში არ აქვთ საკმარისი ცოდნა ან უნარჩვევები იმისათვის, რომ ეს პროცესი წარმართონ ნეიტრალურად, დაბალანსებულად. ამ გზამკვლევში მოცემულია სწორედ ის საკითხები, რისი გათვალისწინების შემთხვევაშიც კერძო საჯარო დიალოგის ხარისხი იქნება უფრო მაღალი.